მოგესალმებით მარნეულის ტელევიზიის პირდაპირ ეთერში ახალი ამბები სპეციალური გამოშვება, რომელსაც მარნეულის ტელევიზიის გუნდთან ერთად მარიამ სამხარაც და სალო სალახლი წარმოგიდგენთ. Selam Bayram hepinize. Manuel Televizyasyon komandasıyla birlikte ben Sava Salahlı ve Meryem Samkaracı'nın təqdim edəcəyi xüsusi xəbər buraxılışı efirdədir. Marnaulis Municipalitetis Sakrebuloshi 2021 წლის ბიუჯეტის პროექტი უკვე დარეგისტრირდა, რომელიც 29.603.600 ლარით არის განსაზღვრული. Sakrebulos აპარატმა უზრუნველყო აღნიშნული დოკუმენტის გასაჯაროება, თუ რა პროცედურები და ვადებია განსაზღვრული იმისათვის, რომ მოქალაქეებმა შეძლონ თავიანთი მოსაზრებების წარდგენა. Ამას ჩვენი სიუჟეტიდან შეიტყობთ. Marneulis Municipalitetis 2021 წლის ადგილობრივი ბიუჯეტი ამ ეტაპისთვის 29.603.600 ლარით განისაზღვრა. Marneulis Municipalitetis მერიაში მომდევნო წლის ბიუჯეტზე მუშაობა მიმდინარეობს. Marneulis Municipalitetis Sakrebuloshi daregistrirda Marneulis Municipalitetis 2021 წლის ბიუჯეტი. Კანონმდებლობა ითვალისწინებს, რომ ამ ბიუჯეტის ესე იგი შემოტანა Sakrebuloshi მერიისგან უნდა მოხდეს არა უგვიანეს 5 ნოემბრისა, რაც დაცული იქნა და შემდგომი ესე იგი ეტაპები ასეთია. Sakrebulos aparati uzrunuelqobs am biudzhetis tarmodgeneli biudzhetis proektis gasajaroebas gamokveqnebas 5 dghis vadashi. Marneulis munitsipalitetis biudzheti ukve gamokveqnebulia. Nebismier daintereseebul pirs sheudzlia monatsileoba miigos momdevno tslis adgilobrivi biudzhetis formirebashi da titmartvelobas shestavazos is initsiativebi, programebi, romelta gansazgvra shesadzloa moxtes 2021 წლის ადგილობრივ ბიუჯეტში. Şarşan kardakaris prinsipit muhta biudzhetis qvela temshi shevidne da parametrebi ise muhta da mosakhleobidan tsamosuli iqo absoluturat qvela problema rats khonda da asakhva didi zalyan didi natsilis muhta biudzhetshi tsels es kha ase imit ar momkhda ra am proektis qvel shemtkhovis sakrebulos mkhridan ambobt chven imitom rom daemtkhva pandemia da archevnebi da es tavqrilobebi chota shezghuduli gvaqs akhedan gamomdinare საყოველთაო განხილვა ნიშნავს იმას, რომ მოქალაქეებმა არაუგვიანეს 25 ნოემბრისა, ესე იგი 15 ნოემბრამდე გვაქვს მითითებული, მაგრამ უნდა წარმოადგინოს ყველა შენიშვნა, რაც აქვს ამ ბიუჯეტის მუხლებთან დაკავშირებით. ან თუ მას აქვს რაიმე ისეთი მნიშვნელოვანი პრობლემა, აქ რა თქმა უნდა არეგულირდება პირადული პრობლემები, პირადული სოციალური და ეკონომიური მდგომარეობის გაუმჯობესება, ეს არის თავისი სოფლისთვის, თემისთვის, ქალაქისთვის, მუნიციპალიტეტისთვის ისეთი მნიშვნელოვანი პროექტი დაუშვათ, ისეთი მნიშვნელოვანი პრობლემა, რომელიც ასახული არ არის ამ ბიუჯეტში. მოქალაქეს მითითებულია განცხადებაში, შენიშვნა იქ მითითებულია ელექტრონული გვერდი, სადაც შეუძლია პირდაპირ ატვირთოს თავისი, სადაც ბიუჯეტია გამოქვეყნებული, იქაც კომენტარებში შეუძლიათ, იმიტომ რომ როგორც საკრებულოს ასევე მერიის პიარის სამსახური ამ ყველაფერს აგროვებს და შემდეგ შემოაქვს განხილვისთვის და ასევე შეუძლიათ პირადად მოვიდნენ თავიანთი განცხადებით, თავიანთი ესე იგი ხელმოწერილი განცხადებით, დაადასტურონ რა პრობლემები აქვთ და შემოიტანონ მერიის განყოფილებაში. Ვთხოვთ მოქალაქეებს, მარნეულის მშიმცხოვრებლებს, რომ იაქტიურონ, გაეცნონ ამ ბიუჯეტის პროექტს. ის არის როგორც მარნეული გოუჯიზე ატვირთული, ასევე Facebook გვერდზე მარნეულის მუნიციპალიტეტის საკრებულოსი და თავიანთი შენიშვნები წარმოადგენონ. Რა იქნება მომდევნო წლის მთავარი პრიორიტეტები და რა ცვლილებები აისახება ადგილობრივ ბიუჯეტში? Ეს მას შემდეგ გახდება ცნობილი, როდესაც მარნეულის მუნიციპალიტეტის საკრებულო 2021 წლის ბიუჯეტს დაამტკიცებს. Marneuli Belediye Meclisi'nin 2021-ci il büdcəsinin layihəsi qeydiyyatdan keçib. Bunun üçün 29.603.600 lari müəyyən edilib. Bununla bağlı ətraflı məlumatı hazırladığımız sujetdə izləyə bilərsiniz. Marneuli Belediyesinin 2021-ci ilin yerli bütçesi bu mərhələdə 29.603.600 lari müəyyən edilib. Marneuli Meliyası gələn ilin bütçesi üzərində işləyir.
Marneulis municipalitetis sakrebuloshi da registrirda. Marneulis sakrebulo Marneulis belediyesinin 2021 yıl bütçesini qeyd almışdır. Qanunvericilikdə bu bütçənin 25 noyabr tarixinə qədər sakrebuloya təqdim edilməsi tələb olunur. Meriyiz qanunda moxtes ara uguyanes 5 Yeni belediyesinin bütçesi artık dərc edilmiştir. Maraqlanan herkes gelen ilin yerli bütçesinin formalaşdırılmasında iştirak edə bilər və 2021-ci ilin yerli bütçədə müəyyənləşdirə biləcək təşəbbüsləri, proqramları özünü idarə etməyə təklif edə bilər. Şarşan, Qardakaris prinsipit muhta bir ücretiz, qoyla təmşi şevidini də parametre bir isə muhta da muhta. Sagrebulo həyatı bu bütçə layihəsinin 5 gün ərzində dərc olunmasını təmin edir. Keçən il bütün bütçə icmaları qapı-qapı prinsipi ilə daxil edildi və parametrlər dəyişdirildi. Əhalinin gətirliklə yaşadıkları problemlərin çox böyük bir hissəsi bütçədə əks olundu. Bu il belə olmadı. Həmçinin pandemiya və seçkilər bəzi məhdudiyyətlərə səbəb oldu. Ümumi müzakirə o deməkdir ki, vətəndaşlar noyabrın 25-nə də qeyd yazısına sahibdirlər. Lakin bu büdcənin maddələri ilə bağlı bütün qeydlərini təqdim etməlidirlər. Və ya vacib olan bir problemi, əlbəttə ki, şəxsi problemlər deyil, fərdə sosial və iqtisadi vəziyyətin yaxşılaşdırılması deyil. Cəmiyyət və bələdiyyənin büdcədə əks olunmayan vacib problemi öz üzərinə götürməsi üçün vacib bir layihədir. Vətəndaşın büdcənin dərc olunduğu yerə birbaşa qeydi yükləyə biləcəyi bir web sayt var. Həmçinin şərh bölməsində qeyd edə bilər. Bunların hamısını Sagrebulo toplayır. Sonrasında müzakirə ediləcək. Xahiş edirəm, Marneuli vətəndaşları bu büdcə ilə tanış olsun. Vətəndaşlar büdcə ilə bağlı qeydlərini bələdiyyə məclis aparatına elektron və ya yazılı şəkildə ərizə verməklə təqdim edə bilərlər. Vətəndaşlar 2021-ci il büdcəsi ilə bağlı elektron qeydləri 25 noyabr tarixinə qədər Sagrebulo marneuli.gov.ci elektron poçt göndərməlidirlər. Gələn il üçün əsas prioritetlər nə olacaq və yerli büdcədə hansı dəyişikliklər öz əksini tapacaq? Bu, Marneuli Bələdiyyə Məclisinin 2021-ci yerli büdcəsini təsdiqləməsindən sonra məlum olacaq. Marneulis nömer mesame sabavşo bagabaxşi koronavirusit, tanamşomlis koronavirusit imbitsirebis gamoşetqvedili sasalo protsesi ukve aghdgenilia, sasalo protsesi ar shepherxebula algetisa da sadakhlos sabavşo bagebshi tu ramdgomareoba sva bagebshi da rodis aghdgeba sasalo protsesi amas chveni siuzhetidan sheitqobt. Mimdinare tlis oktyobris tveshi Marneulshi daixura ori sabavsho baghi. Amis mizezi sabavsho baghshi momushave personalis COVID infektsiit daimpitsireba gaxda. Rogorts Marneulis munitsipalitetis bagabaghebis gaertianebis khamdvaneli atskhadebs nomer mesame sabavsho baghshi ukve aghdga sasstalo aghmtelobit protsesi. Როგორც ცითი ოქტომბრის თვეში დაიხურა ორი საბავშვო ბაღი იმის გამო რომ ამ ბაღების თანამშრომლებს დაუდასტურდათ COVID-19. ახლა მდგომარეობა თანდათან უმჯობესდება. გუშინ ჩვენ გავხსენით ნომერ მესამე საბავშვო ბაღი. რაც შეეხება სოფელ საიმერლოში არსებულ საბავშვო ბაღს, ქალბატონი ეთერ ლაფერადის რეკომენდაციებით ამ საბავშვო ბაღსაც უახლოეს დღეებში გავხსნით და დაუბრუნდებით ნორმალურ სამუშაო რეჟიმს. რაც შეეხება დანარჩენ საბავშვო ბაღებს, მოგეხსენებათ რომ იმ საბავშვო ბაღებში ელექტრო ღუმელების დამონტაჟება უნდა მოხდეს. ეს ღუმელები უკვე შეძენილია და ხდება მათი დამონტაჟება. ახლა ველოდებით ენერგოპროს, რომ მათ შეასრულონ ტექნიკური სამუშაოები. ამ ყველაფრის შემდეგ ამ საბავშვო ბაღებში აღდგება სასწავლო აღმზელობის პროცესი. შეგახსენებთ, რომ მარნეულის მუნიციპალიტეტის მასშტაბით 14 საბავშვო ბაღი ფუნქციონირებს. Marneulin 3 saylı uşaq bağçasının əməkdaşında koronavirus aşkarlandığına görə dayandırılan tədris prosesi artıq bərpa edildi. Bununla bağlı ətraflı məlumatı hazırladığımız sujetdə izləyə bilərsiniz. Cari ilin oktyabr ayında Marneuldəki 2 uşaq bağçası bağlandı. Bunun səbəbi uşaq bağçalarında çalışan işçilərin COVID infeksiyasına yoluxması idi. Marneuli Bələdiyyəsinin uşaq bağçaları birliyi rəhbərinin dediklərinə görə 3 saylı uşaq bağçasında təlim-tərbiyə prosesi artıq bərpa edilib. Bildiyiniz kimi, oktyabr ayında 2 uşaq bağçası orada işləyən işçilərdə COVID-19 təsdiqlənməsi səbəbiylə bağlanmışdı. İndi vəziyyət tədricən yaxşılaşır. Dünən 3 nömrəli uşaq bağçasını açdıq. Saymırlı kəndindəki uşaq bağçasına gəldikdə, bu bağçanı yaxın günlərdə Etel Laferadze xanımın tövsiyələri ilə açacaq və normal iş rejiminə qayıdacaq. Qalan uşaq bağçalarına gəldikdə, bildiyiniz kimi, həmin bağçalarda elektrik sobaları quraşdırılmalıdır. Bu sobalar artıq alınıb və quraşdırılır.
İndi Energokron'un texnik işlərini görməsini gözləyirik. Bütün bunlardan sonra bu uşaq bağçalarında da tədris prosesi bərpa olunacaq. Nəzərinizə çatdıraq ki, Maneli Bələdiyyəsində 14 uşaq bağçası fəaliyyət göstərir. Arnavulis mtavarma bibliotekam mushaoba 1 oktyobridan ganaakhla tsignebis gatana mamkhvareblistvis uke nebadartulia, tumtsa klav shezghuduli rcheba kompyuterebita da darbazi tsargebloba, tu ra tsesebis datsvit sheodzlia mkitkhols biblioteki tsargebloba, amas chveni siuzhetidan sheitqobt. Koronavirusis gavtselebis prevensiis miznit Marneulis municipalitetis sajaro bibliotekashi shesabamisi rekomendatsiebi mokmedebs. Kitkhvels bibliotekashi misvla da tsignis gatanis servisit sargebloba dadgenili tsesebis datvit sheuzlia. Mogekhsenebat Marneulis sajaro bibliotekam pandemiastan dakavshirebit ramodenime tvit sheachera mushaoba. Sektember-oktobris tveshi ganakhlda Marneulis sajaro bibliotekis mushaoba, viqebt mkitkhvelebs sargeblobt spetsialuri ანუ უსაფრთხოების ზომების დაცვით, ანუ შემოსული მკითხველი გადის დეზობარიერს, ხელების დამუშავება ხდება, ასევე წიგნების каранტინში დატოვება დროებით რამოდენიმე დღით. მკითხველების რაოდენობამ შედარებით დაიკლო, ნუ დაახლოებით დღეში არის 10-15 მკითხველი. Ვიცავთ ყველა მთავრობის მიერ გამოცემულ რეგულაციებს და ასევე ეროვნული ბიბლიოთეკის რეკომენდაციებით ვსარგებლობთ. კი, დროებით შეზღუდულია დარბაზით სარგებლობა, ასევე კომპიუტერით სარგებლობა. Arneulis municipalitetis sajaro bibliotekam koronavirusis pandemiis gamo titkmis 6-tviani pauzis shemdeg funktsionireba mimdinare tslis 1 ოქტომბრიდან განაახლა. ამ დროისთვის მარნეულში არსებული ერთადერთი საჯარო ბიბლიოთეკის სერვისით 400-მდე მოქალაქე მისარგებლა. Marneulin İctimai Kitabxanası 1 oktyabrdan etibarən fəaliyyətini bərpa etdi. Oxucular kitablardan istifadə edə bilərlər, lakin otaqlardan və kompüterdən istifadəyə yenə də icazə verilmir. Bununla bağlı ətraflı məlumatı hazırladığımız sujetdə izləyə bilərsiniz. Marneuli İctimai Kitabxanasında koronavirusun yayılmasının qarşısını almaq məqsədilə müvafiq tövsiyələr qüvvədədir. Oxucular müəyyən edilmiş qaydalara uyğun olaraq kitabxanaya gələrək kitab çatdırılma xidmətindən istifadə edə bilərlər. Nəzərinizə çatdırım ki, Marneulin İctimai Kitabxanası pandemiya ilə əlaqədar olaraq bir neçə aylık fəaliyyətini dayandırmışdı. Sentyabr-oktyabr ayında fəaliyyətini bərpa etdi. Oxucuları qəbul edirik. Təhlükəsizlik tədbirləri tamamilə görülür. Daxil olan oxucu dezobariyerdən keçir, əllərini dezinfeksiya edir. Həmçinin qaytarılan kitabları bir neçə günlük karantində saxlayırıq. Oxucularımızın sayı nisbətən azaldı. Gündə təxminən 10-15 oxucumuz olur. Hökumət tərəfindən verilən bütün qaydalara əməl edirik. Kompüterdən və otaqlardan istifadə müvəqqəti olaraq qadağandır. Marneuli Bələdiyyəsinin İctimai Kitabxanası pandemiya səbəbindən təxminən 6 aylık bir fasilədən sonra cari 1 oktyabr tarixindən etibarən yenidən fəaliyyətinə başladı. Bu vaxt üçün Marneulidəki İctimai Kitabxananın xidmətindən 400-ə qədər vətəndaş istifadə edib. Bolo 24 saatis qanmalobashi kvemo karchi koronavirusit imbitsirebis 27 axali shemtkhova dafiksirebuli, akedan chveni informatsiit Marneulshi 13-amde shemtkhova dafiksirda, tu rogoria covid imbitsirebulta statistika kveqanashi, amas chveni siuzhetidan sheitqobt. Bolo 24 saatis qanmalobashi sakartveloshi koronavirusis 2775 axali shemtkhova dafiksirda. Akedan 27 ქვემო ქართლში. Გასული დღეღამის განმავლობაში ქვეყნის მასშტაბით 3560 მოქალაქე გამოჯანმრთელდა. COVID ინფექციით ბოლო 24 საათში 22 ადამიანი გარდაიცვალა, მათ შორის ერთი ქვემო ქართლში. დღეის მდგომარეობით 24 საათის განმავლობაში გამოვლენილია ინფიცირების
პირველი ინფიცირების შემთხვევიდან დღემდე ქვეყანაში გამოვლენილი COVID-19-ის დადასტურებული შემთხვევების საერთო რაოდენობა შეადგენს 51993-ს. გამოჯანმრთელებული ადამიანების ზრდის კუთხით დღეის მდგომარეობით ვინარჩუნებთ პოზიტიურ დინამიკას. კერძოდ, ბოლო 24 საათში გამოჯანმრთელდა 3560 პირი, ხოლო ჯამში გამოჯანმრთელებულთა რაოდენობა გაიზარდა 37-19-ამდე. სამწუხაროდ, ბოლო 24 საათში გვაქვს 22 გარდაცვალების ფაქტი. Mat şorist Tbilisi 8, Aqaraşi 6, İmeretshi 7, xolo Kvemo Kartshi 1 adamiani. 2020 tsilis 26 tebelidan dghemde sul gvaqs 423 gardatsvalebis shemtkhova. Dges gamovlenili 2775 shemtkhovidan dedakhalakisa da regionebis mikhedit machveneblebi gamoiqureba shemdegnairad. Tbilisi gamovlenilia 1054 shemtkhova, Aqaraşi 503, İmeretshi 526, Kvemo Kartshi 207. Şida kartçı 167, Guriyaşı 99, Samigrelu Zemosvaneçi 117, Kaxetçi 116, Çxetamtianeçi 43, Sanskı Javakheçi 35, Raçaleçkunsa da Kvemosvaneçi 8. Ametabze, aktivur infitsirebis şemtkhveba aris 14525. 4618 adamiani mkurnalobs saavadmqoposhi, mat shoris Tbilisi saavadmqoposhi 2279, Aqaraşi 734. Ძიმე პაციენტი ყავს 619, მათ შორის თბილისში 336, აჭარაში 83. აქედან ხელოვნური სუნთქვის აპარატზე არის 268 პირი, მათ შორის თბილისში 124, ხოლო აჭარაში 79. 2438 ადამიანი არის COVID სასტუმროში, მათ შორის 1174 აჭარაში, ხოლო 841 თბილისში. 7469 პირი მკურნალობს ბინაზე. Sakarantine sivrceşi kvavs 3814 adamiani. Mat şoris Tbilisi 699, xolo Aqaraşi 1353. Sul 6 oktyobridan 5 noyembris periodshi sazghridan gadaqvanilia 12445 piri. Dreis mdgomareobit tvit izolatsiashi imqopeba 31370 adamiani, saidanats Tbilisi aris 3146 piri. Aqaraşi 13764, İmeretshi 4145. Am droistvis sakartveloshi koronavirusis 51993 dadasturebuli shemtkhovaa. Mat shoris gamojamrtelebulia 37019 mokhalake. Gardatsvlilia 423 patsienti. Karantinis rejimshi imqopeba 3094 mokhalake. Statsionarshi ekhimebis metvalqureobis kvesh 4618 patsienti. COVID sastumroshi 244638 adamiani. Utskhoetidan samqurnalot gadmoqvanilia sakartvelos 41 mokhalake. Son 24 saat ərzində Kvemo Kartilde 207 koronavirusa yoluxmalı qeyd alınıb. Onlardan 13 isə maneə daşqarlanıb. Ölkədəki epid vəziyyətlə bağlı hazırladığımız süjeti izləyə bilərsiniz. Gürcüstan'da son 24 saat ərzində koronavirusa 2775 yeni yoluxmalı qeyd alınıb. Onlardan 207-si Kvemo Kartilde aşkarlanıb. Dreis mdgomareobit 24 saatis ganmalobashi gamovlenilia infitsirebis 2775 ahali. Son 24 saat ərzində koronavirusun 2775 təsdiqlənmiş yeni hal aşkarlanıb. İlk yoluxma günündən bu günədək ölkədə ümumilikdə koronavirusun təsdiqlənmiş 51993 yeni hal qeyd alınıb. Sağlanlarda artım dinamikasını qorumaqda davam edirik. Belə ki, son 24 saat ərzində koronavirusdan 3560 xəstə sağalıb. Onların ümumi sayı 37019 təşkil edir. Təəssüflər olsun ki, son 24 saat ərzində koronavirusdan 22 xəstə olmaqla Tbilisi'de 8, Aqarada 6, İmiretide 7, Kvemo Kartilde 1 nəfər dünyasını dəyişib. 26 fevraldan bugünədək bütünlükdə 423 xəstə həyatını itirib.
Bugün aşkarlanan 2775 yeni hal bölgeler üzere bu cür bölünür. Tiblis'te 1044 hal, Acara'da 503 hal, Emireti'de 526 hal, Kvemakartil'de 207 hal, Şidakartil'de 177 hal, Guriya'da 89 hal, Samegrola Zemosvanet'te 117 hal, Kaheti'de 36 hal, Mtsxeta Mityanet'te 43 hal, Samsxa Cavaheti'de 25 hal, Raja Netxumi'de ve Aşağı Svanet'te 8 hal qeyd alınıb. Hal-hazırda aktiv virus taşıyıcıların sayı 14.525 təşkil edir. Xəstəxanalarda 4.618 xəstə olmaqla Tiblis xəstəxanasında 2.279 xəstə, Acara xəstəxanasında 734 xəstə müalicə alır. Vəziyyəti ağır olan 619 xəstə olmaqla Tiblisdə 336, Acarada 83 nəfərdir. Süni nəfəs aparatında 268 xəstə olmaqla Tiblisdə 124, Acarada 79 xəstədir. Covid mehmanxanalarda 2438 nəfər olmaqla Tiblisdə 841, Acarada 11074 nəfərdir. 7469 nəfər evdə müalicə alır. Karantin rejimində 3094 nəfər olmaqla Tiblisdə 689, Acarada 1253 nəfər var. 6 oktyabr 5 noyabr tarixləri arasında sərhəddən 12445 nəfər keçib. Özünü təcriddə bugünkü gündə 31370 nəfər olmaqla Tiblisdə 3146 nəfər, Acarada 13764, İmirətdə isə 4155 nəfər qalmaqdadır. Gürcüstanda ümumilikdə koronavirusa 51.993 nəfər yoluxub. Onlardan 37.019-u sağalıb. 423 nəfər dünyasını dəyişib. Karantin rejimində 3094 nəfər. Həkimlərin nəzarəti altında 4618 nəfər. Covid otelində 2438 nəfər. Xaricdə müalicə üçün gələnlərin sayı isə 41-i təşkil edir. Rekord kadetsemiz dersatçısı yavunuşnet, Marnaulis Municipaliteti Sakrebuloshi, uka da registrirda ve oriyata sozdayartitlis biudjetis proyekti. Aginşnul temazı sasa obrot, çarptalt, Olga Endeladzes, Marnaulis Demokrat Kalta Sazukatopis, Taumç Domares. Olga, mogesalmebit. Mogesalmebit. Olga, tkun sakmao didi gamutile bagaqt, biudjetis dagegmiz tu ganxilis procesi monets ili obis, da romşi apasot, aresam tarobo organizaciis perspektivi dan, rogoria es procesi. Mere, şamdak itvashi uka visa obrot mokalakis perspektiva ze. Nu, si martliut kuatun dagnish noraka Lileba am budgetis proiectis mi marti, mi tom rom am cel sam sabut, si sak mod kargat gafsne iliaris nacili. Programul nacili, es nișnavs rom mokalake bistu, isaran sam organizacie bistu, isu pro advilia, da aluat șapason, șcaikit hos gaigos rahtebas, to есть, es nișnavs rom specialuri rame codna unabi am analizis pro arari, magram ubralo cakmo didi sabutia, mem go atam de guerdi, magram tu i am tvenshi da gegmili sajaro sajaro ganhiwa, realurat kola monatslebi unda mi igos monatsleoba mom zadebula, tunda tsai kitkhos es sabuti, da daos vas kitkhoebi, echu arme pareba rom kholot kitkhoebis dasmis shesazlebloba ekneba, unda daos vas shesabamis miznobrivi kitkhoebi, arom arda e kargos shesazlebloba mus minus da mi igos is informatsia an mi sodos წარმომადგენლებისთვის რომ ახალი ხედვები ჩამოყალიბებული იყოს განხორციელებისთვის. Მაგრამ პროცესის მიმართ ზოგადად, რა თქმა უნდა, მე მაქვს კითხვები რამდენად ეფექტურად იქნება ეს განხილვები ჩატარებული. Ამ კვირაში იყოს ხტომა, მრჩეველთა საბჭოს ხტომა, ეს იყო სადაც უბრალოდ გაცნობიერების ხასიათის მოხდა შეხვედრა და უბრალოდ განვიხილეთ, მივიღეთ ასე თქვათ ინფორმაცია ამ საბუთის შესახებ. Რამდენიმე იდეის ასე თქვათ გენერაცია მოხდა, მაგრამ ეს არ იყო ჯერჯერობით ნამდვილად რამე რეკომენდაციების მიწოდება და ამიტომ ვფიქრობ, რომ ჩვეულთა საბჭო უნდა აქტიურად იმუშაოს ამ ბოლო ორი თვის განმავლობაში, სანამ დასრულდება საბუჯეტო ბიუჯეტის დამტკიცება. Სიმართლე ვთქვა, რომ
optimisturat vukure pahalişe madgenloba mçolda sapçoysa sakmaot motivire bulia. Magram rogorts koveltvis, rogorts mokalakebi, rogorts arasam tavrobu organizaciji sarmo madgenlebi, rogorts mçolda sapços ahalicevrebi, holme arabči saba misionarebi ga analizos. Da amitom ancels mevpikrop rom kvela onda u ihotmom zadebumijam procesistvis vinajdan sakmaot kargi sabuti devs. Ibatan, da ვირუსის პანდემიის პირობებში თქვენ თუ გაქვთ ინფორმაცია როგორ არის დაგეგმილი ბიუჯეტის განხილვის პროცესი რახან თქვენ ჩეველთა საპროცესი ჯერჯერობით არა მაქვს რამე ინფორმაცია კონკრეტულად ეს იქნება ონლაინ შეხვედრები ან ეს იქნება ასე ვთქვათ პირდაპირ შეხვედრები ეს სიმართლე ვთქვათ ნიშნულობა არ არის ნებისმიერ ფორმატ ამ შემთხვევაში მისაგებია თუ მონაცლები მომზადებულნი იქნებიან და მოტივაცია იქნება მიიღოს მონაცლეობა ამ პროცესში. კი ბატონო, ეხლა მოქალაქის პერსპექტივაზე რომ ვისაუბროთ, წლების განმავლობაში მარნეულში ხორციელდებოდა სამოქალაქო ბიუჯეტის პროექტი და მის მიზანი იყო მოქალაქების უშუალოდ ჩართვა ბიუჯეტის განხილვის ბიუჯეტის დაგეგმვის პროცესში უფრო სწორად და რომ გითხრათ მოქალაქის პერსპექტივიდან ას ფიქრობთ, რამდენად მარტივია ხმის მიღება ადგილობრივი მმართველობის მითუმეტეს რომ ეს სამოქალაქო ბიუჯეტის პროექტი აღარ არის მარნეულში. Სამოქალაქო ეს არის მექანიზმი. მექანიზმები შეიძლება რომ იყოს სხვადასხვა, მაგრამ ვინაიდან მარნეულშიც მაინც და მაინც ეს არის პირველი მუნიციპალიტეტი, სადაც ეს მექანიზმი დაინერგა. Რა თქმა უნდა, მე მესმის რომ არის არგუმენტები, მაგალითად ბატონი ზაურ ტაბატაძე საკმაოდ სკეპტიკურად ამ მექანიზმზე უყურებს და სიმართლე ვთქვათ, რომ მისი არგუმენტები ჩემთვის არის ბევრი არგუმენტები გასაგებია, მაგრამ მექანიზმი, ესეც მექანიზმი ვით არდება, მეტუმეტეს რომ ეს სამუშაოები გრძელდება საქართველოში. ეს მექანიზმის განვითარება ითვალისწინებს პანდემიის გამოწვეული, ასე ვთქვათ, გამოწვევები და მე ვფიქრობ, რომ მექანიზმი აქვს უფლება და უნდა იყოს დანერგილი ჩვენთან სადოდ, ვიმსჯელოთ იმის შესახებ, რომ დანერგილი იყოს, მაგრამ ადმინისტრაციული საკითხები უფრო ეფექტური და უფრო ადვილი იყოს მუნიციპალიტეტისთვის. მეორე მხრიდან, მე ვხედავ ორი კიდე მექანიზმი, რომ ეს სამოქალაქო ბიუჯეტის მექანიზმები გათვალისწინებული არის სოფლის პროგრამაში, მაგრამ ნამდვილად ადმინისტრირების პროცესი და მართვა ამ პროცესისა ბევრი არა საკმარისად, ასე ვთქვათ, უხეშად, არმიდა ვთქვათ, არა საკმარისად განვითარებული და ეფექტურია. კიდე მექანიზმი, რომელიც მარნეულში დანერგილი მიღებული, მე ვგულისხმობ, ახალგაზრდული პოლიტიკა, რომელიც ითვალისწინებს საკმაოდ მაღალი დონის ჩართულობის მექანიზმები, მაგრამ იგივე პანდემიის გამო ეს მექანიზმები მიმდინარე წლის განმავლობაში არ იყო დანერგილი და ეს არის გამოწვევა მომავალი წლისთვის. და კიდე ერთი მექანიზმი, რომელიც ითვალისწინებს, ასე ვთქვათ, ჩართულობის გაზრდაში შემეპირების მიმართ, რომელიც ეს არის, თუ გახსოვთ, საუბარი იყო ერთ-ერთთან, დამტკიცებული ეს მექანიზმი, ეს არის შემეპირების ინტეგრაციის წესი, რომელიც ითვალისწინებს მუშაობა შეშემეპირების საბჭოს მუშაობა. Რა თქმა უნდა, ესეც ახალი რეგულაციები, ესეც პანდემიის გამო ვერ იმუშავა ამ წელს მთელი ეს მექანიზმი, მაგრამ პოტენციალი განვითარებისთვის, რა თქმა უნდა, არის, მიუხედავად, ну, პანდემია არის, ეს არის რეალობა. კი ბატონო, ალბათ ძალიან მოკლედ ბოლო კითხვაზეც რომ ვისაუბროთ, ანუ თქვენი გეგმები როგორია ამ ბიუჯეტის პროექტთან დაკავშირებით, აპირებთ თუ არა რაიმე ინიციატივის წარდგენას ან ხვარგებთ ამ პროექტის ფასილიტაციას, იმიტომ რომ ბევრ მოქალაქესთან იგივე შეშემოპირებთან გიწევთ თქვენ შეხება. Დიახ, პირველ რიგში მე უნდა მოგახსენოთ, რომ მუნიციპალიტეტში მე მგონი 7 ორგანიზაცია, რასამთავრობო ორგანიზაცია გააკეთა ისეთი მუნიციპალიტეტის ანტიკრიზისული სოციალური გეგმის ამოქმედების საკითხი, რომელიც ითვალისწინებს, ну, ასე ვთქვათ, ორი ძირითადი მიმართულება. ეს არის კომუნიკაციის
ჯობესელ არაკი მხოლოდ ენობრივი ბარიერის გადალახვის გამო, არამედ ესეც ძალიან სერიოზული გამოცდილება და მოსკლადობის რუკის შედგენისთვის. ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი პანდემიის არაკი მხოლოდ იმიტომ, რომ პანდემიაში ვარ. პრინციპში ეს აქტივობა იყო გათვალისწინებული და გეგმილი მაგალითად გენდერულ გეგმაში, რომელიც უკვე ve uklar mok medebs ahali gegmara gua gulebule arari magram me fikro prom amistuis sachiro dama შესაძლებლობა მუნიციპალიტეტი უნდა კონდეს შესაძლებლობა გამოაცხადოს შესაბამისი ტენდერი ამ მუშაობის მიმართულებით და შეიძლება რომ ამ ტენდერში მიიღოს მონაწილეობა არასამთავრობო სექტორი. მაგრამ ეს ყველაფერი არის მსჯელობის პროცესი, პროცესის საკითხია, რა თქმა უნდა აქტუალიზაცია ამ გეგმის, სოციალური გეგმის მოსკლადობის რუკის შედგენისთვის, შეფასებისთვის, ამ ინსტრუმენტების შემუშავებისთვის აქტუალიზაცია აუცილებლად უნდა მოახდინოთ და ნუ ეს არ მინდა ვთქვა რომ რამე გადაწყვეტილება იქნება მიღებული, ეს დისკუსიის საკითხია. კი ბატონო, დიდი მადლობა საინტერესო ჩართვისთვის და გისურვებთ რა ვისურვებდი რომ აქტიურად ჩაერთონ როგორც არასამთავრობო ორგანიზაციები, ასევე მოქალაქეები და იმედს გამოვთქვა რომ აქტიურად ჩავერთობით აი ამ ბიუჯეტის განხილვის პროცესში. მადლობა. ნახვამდის მაყურებელს შევახსენებ, რომ ოლგა ენდელაძე, მარნაულის დემოკრატთა ქალთა საზოგადოების თავმჯდომარე და მერის მრჩეველთა საბჭოს წევრი, საუბრობდა ბიუჯეტის პროექტთან და არასამთავრობო ორგანიზაციების გეგმებთან დაკავშირებით. ეხლა კი მოუსმინოთ გიგა აბულაძის ჩართვას თბილისის სტუდიიდან. Rekordulat mağali infiçirebiz da gamocam telebiz şemtkhovebi COVID statistika Tbilisi studiyashi. Gazrdili statistikis fonze saxalxo damtsveli spetsialur ganzxadebas avrtseleps. Aktsiebi dastabilurebul situatsias klav riskis kvesh aqenebs jandatsvis ministris komentari. Opozitsiuri partiebis tsarumadgenebi akhali shezghudvebis datsebas 8 noembris daanonsebul aktsias ukavshireben. მოგესალმებით, გიერთდებით თბილისის სტუდიით, მე გიგა აბულაძე ვარ. Rekordulat mağali infiçirebiz da gamocamrtelebis şemtkhovebi. Sakartveloshi koronavirusit infiçirebis ofitsialurat dadasturebuli 2775 fakti gamovlinda. Gamocamrtelebulta riçxuma ki 3560 sheadgina. Amira gamqvelze sakoordinatsio sabchos tomis dasrulebis shemdeg ofitsialuri statistikis gatsnobisas aghnishna rom tu es infiçirebis es tendentsia gagrdzaldeba kveqanas shesatsuo samedicino personalis deficiti sheeknas. Motsemul vitarebashi spetsialuri mimartva gaaktsala sakartvelos ხალხო დამცველმაც ნინო ლომჯარიამ მთავრობას, ცესკოს მოსახლეობასა და ოპოზიციურ ძალებს რეგულაციების დაცვისა და აღსრულების მექანიზმების გაუმჯობესებისკენ მოუწოდებს. სახალხო დამცველის განცხადების დეტალებზე ნატალია ნემსაძე სიუჟეტიდან შევიტყობთ. Ey maşırdeva reanimasiya. Mankanashi mokudeba. Video kadrebshi romeli sotsialur kselshi gavrtselda mokolake terjolis samedicino datsesebulebis tsarmomadgenals covid patsientis miqebas tkhovs. Tumtsa savadmqopas personali pasukhobs rom klinika gadavsebulia da patsientis sastrapos mankanashi rcheba. Patsienti moqvanilia, romesats aks sutkis ukvaritsoba, ager 66 tslis covidits dadasturebuli patsienti. Da savadmqopo arushvebs shigni. აი სახალხო რომელიც 112-მა დარეკა სასტრაფოს ქუთაისის სასტრაფოს უთხრა რომ მიდით აი ასე კარებსაც არ მიღებენ აგე პაციენტი დღას. სამედიცინო სექტორში შექმნილ კრიტიკულ ვითარებას ეხმიანება ომბუდსმენი. სპეციალურ განცხადებაში ვკითხულობთ. უკანასკნელ პერიოდში სახალხო დამცველის აპარატს არაერთი პირი მიმართავს, რომელიც აცხადებს, რომ სამედიცინო დაწესებულებებში შექმნილი მდგომარეობის გამო ვერ იღებს ხარისხიან სამედიცინო მომსახურებას. გართულებულია COVID-19-ის მკურნალობაზე ხელმისაწვდომობაც. წლებია საქართველოს სახალხო დამცველი საუბრობს საქართველოს ჯანდაცვის სისტემაში არსებულ მწვავე გამოწვევებზე. ინფრასტრუქტურულ პრობლემებთან ერთად ქვეყანაში ყოველთვის იდგა კვალიფიციური სამედიცინო პერსონალის სიმცირის საკითხი. ეს უკანასკნელი კი შესაძლოა სერიოზულ ბარიერად იქცეს მიმდინარე კრიზისის მართვის პროცესში. მით უმეტეს იმ ფონზე, როცა ხშირია და იმატებს სამედიცინო პერსონალის დაინფიცირების შემთხვევები.
ჯანდაცვის მინისტრი ამბობს, რომ მართვასთან დაკავშირებული ფაქტების შესახებ ინფორმაციას ფლობს და ჯანდაცვის სექტორი ყველა ფაქტზე იღებს პასუხისმგებლობას, თუმცა არის გამონაკლისებიც და სექტორის რესურსებიც გასათვალისწინებელია. ჯანდაცვის სექტორი, რა თქმა უნდა, იღებს ყველა ამ ფაქტზე პასუხისმგებლობას და ჩვენ პასუხისმგებლობას არ გავურბივართ, თუმცა ისეთი შემთხვევები, რომლებიც უპირთულდება პაციენტის ჯანმრთელობის მდგომარეობიდან გამომდინარე ან გვიან დაფიქსირებული შემთხვევიდან გამომდინარე, ამ ყოველივეზე გაუჭირდებათ მხოლოდ ეგიმებს პასუხის გაცემა და ამ ყველაფერზე პასუხისმგებლობის აღება. კითხვაზე რა მზაობა აქვს პანდემიის დაწყებიდან 9 თვის შემდეგ ჯანდაცვის სისტემას უწყებიდან პასუხი ვერ მივიღეთ. პრესამსახურის წარმომადგენელმა საკოორდინაციო საბჭოს ხდომის მოსმენა გვირჩია და იმედი გამოთქვა, რომ ჩვენს კითხვებს იქ უპასუხებდნენ. გუშინ გამართულ ხდომაზე კი ქვეყნის ერთ-ერთმა მთავარმა ეპიდემიოლოგმა ქვეყანაში არსებული ვითარებაზე საუბრისას აღნიშნა, რომ თუ ყველანი ავად გახდებით, ჯანდაცვის სისტემა დატვირთვას ვერ გაუძლებს. მე რასაც ვამბობ, პასუხს ვაგებ ხოლმე ჩემს სიტყვებზე. ეს არ არის ხოლმე, არავის დაშინება. ეს არის ხოლმე იმას, სამწუხარო რეალობის დანახვება, რაც მოგველის. თუ არ დავიცავთ ელემენტარულ წესებს, ამას კიდე გავიმეორე, ვერც ერთი ჯანდაცვის სისტემა. Და მე მგონი კარგად უყურებთ მედიას, რა ხდება ყველაზე განვითარებულ, ყველაზე მაგარ ქვეყნებში, ყველაზე მაგარი ჯანდაცვის სისტემით. ვერც ერთ ქვეყანაში, ვერც ერთი ჯანდაცვის სისტემა. ახლა სულ გერმანული საავადმყოფოები გადმოვიტანოთ თავის გერმანელი ექიმებით, ვერ გაუძლებს. თუ ჩვენ ყველა ერთად გავხდებით ავად. ოფიციალურად დადასტურებული ინფიცირების მზარდი შემთხვევებიდან გამომდინარე, სახალხო დამცველი ასევე მიმართავს ცესკოს. უზრუნველყოს სამართლიანი და გამჭვირვალე პროცედურებით საჩივრების დროული განხილვა. ოპოზიციას კი ომბუდსმენი შექმნილი ეპიდემიოლოგიური მდგომარეობის გათვალისწინებით საპროტესტო აქციების ორგანიზებისას ყველა წესის დაცვისკენ მოუწოდებს. აქციები დასტაბილურებულ სიტუაციას კვლავ რისკის ქვეშ აყენებს. ამის შესახებ ჯანდაცვის მინისტრმა მთავრობის ადმინისტრაციაში გამართულ ბრიფინგზე განაცხადა. მისივე თქმით, იგი მზად არის დაჯდეს ოპოზიციასთან მოლაპარაკების მაგიდასთან, რათა სადავო საკითხები ამ გზით გადაწყდეს. მას შემდეგ, რაც ჩვენ მოუწოდეთ მოქალაქეებს და რიგ ადგილებში სავალდებულოდ გავხადეთ პირბადე, ასევე დისტანციური მუშაობა, ჩვენმა კოეფიციენტმა მნიშვნელოვნად დაიკლო და შევძელი დავასტაბილურეთ კოეფიციენტის მაჩვენებელი და ის გახდა 1.26. ეს არის ძალიან დიდი და ძალიან კარგი შედეგი იმ მინიმალური აქტივობებით და ეფექტური მუშაობით, რომელიც ჩვენ განვახორციელებთ. აქციები დღეს ამ დასტაბილურებულ სიტუაციას კვლავ აყენებს რისკის ქვეშ. სწორედ ეს არის იმის მიზეზი, რომ ჩვენ ადამიანებს მოუწოდებთ, რომ ნუ დაარღვევენ იმ წესებს, რომელიც არის მოწოდებული. ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლების თქმით, ხელისუფლება კორონავირუსის ოფიციალურად მზარდის სტატისტიკით მანიპულირებს და შეზღუდვების დაწესებას ამით ამართლებს. ოპოზიციის ნაწილის აზრით, ახალი შეზღუდვების შემოღების მიზანი 8 ნოემბრისთვის დაანონსებული აქცია. კორონავირუსის მართვაში შესაძლოა სტომატოლოგებიც კი ჩაერთონ ამის შესახებ დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის დირექტორმა გააკეთა განცხადება. ჩვენს კოლეგებს დღეს ვინც დასაქმებული არ არიან, ვთქვათ, ან პენსიაზე არიან, შესაბამისად მათ შეიძლება მოეძებნოთ. ეხლა გასაგებია, რომ ასაკოვან ექიმებს ჩვენ ვერ გამოვიყენებთ რეანიმაციებში და ვთქვათ ჰოსპიტლებში, მაგრამ ისინი კოლ ცენტრებში, პირველად ჯანდაცვის დაწესებულებებში, იგივე კოვიდ სასტუმროებში. ამიტომ იყო სწორედ მინისტრის და საკოორდინაციო საბჭოს მოწოდება ამასთან დაკავშირებით, რომ მაქსიმალურად იქნეს მობილიზირებული ჩვენი სამედიცინო კორპუსი. იგივე ვთქვათ სტომატოლოგები, რომლებიც ბევრნი არიან ქვეყანაში, რომელთაც აქვთ შესაბამისი სამედიცინო განათლება. საქართველოს აქვს 17000 საწოლი, აქტიური 21, 22000 ექიმი, 18000 ექთანი. ეს არის საქართველოს ჯანდაცვის რესურსი, თქვა ამირან გამღრელიძემ. დღესვე პაატა იმნაძემ აღნიშნა, რომ ამ საწოლ ფონდიდან კოვიდზე დაახლოებით 9000-ია გამოყოფილი. საქართველოს გითხარით, აქვს 17000 საწოლი და ყავს დაახლოებით აქტიური, ვინც მუშაობს დღეს, 21-22000 ექიმი. შესაბამისად 18000 ექთანი. აი ეს არის საქართველოს ჯანდაცვის რესურსი. ეს ყველა საწოლი კოვიდზე არის გათვალისწინებული, იმიტომ რომ ადამიანები სხვა რამეებითაც ხდებიან ავად საქართველოში. ამიტომ აქედან კოვიდზე ჯერჯერობით ხო დაახლოებით 9000-ია გამოყოფილი. დანარჩენი ჩვეულებრივად ემსახურება, იმიტომ რომ ალბათ არ გამქრალა ბევრი სხვა დაავადება, რომელიც ადამიანები ასევე შეიძლება მოკლას.
დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის დირექტორის მოადგილე კიდევ ერთხელ ამბობს, რომ რაც უფრო გაიზრდება ინფიცირებულთა რაოდენობა, მით უფრო მეტი ადამიანი დაიღუპება. Asolda kutu adamı yayından ve sakartıyla şey avad gafta koveli asolda mehkute dayıgu. Binaze dayıgu pebiyan adamı yani bir samsuk harot rodesat atiyata sobit adamı yani avad gafta pa vigatsa binaze dayıgu peba. Amitom argvindaro ikos atiyata sobit avad kofi ertat. თხოვთ გამათავისუფლოთ დაკავებული თანამდებობიდან. ცესკოს თანამშრომელი ივანე ბურდული არჩევნების გაყალბებაზე საუბრობს და თანამდებობას ტოვებს. საარჩევნო კომისიებთან ურთიერთობის დეპარტამენტის უფროსის სპეციალისტი განცხადებას სოციალურ ქსელში აქვეყნებს. ცესკოს ინფორმაციით, ამ ეტაპზე განცხადება დაკმაყოფილებული არ არის და განხილვის პროცესშია, რაც შეეხება ბრალდებებს არჩევნების გაყალბებასთან დაკავშირებით, უწყებას პასუხი ამაზე არ აქვს. მათივე ინფორმაციით, თანამშრომელი 2017 წლიდან არის აპარატში, ხოლო 2009 წლიდან იგი დიდუბის საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე იყო. განცხადება შემოსული არის მაგაზე, რაც სამოთავისებული, რადგან დაუყოვნებლივ სიმოსკის არ მოუთხოვია დაუყოვნებლივ მათავისუფლება და ეჩა დეპარტამენტს დაეწერა და ივანე ბურდულის მიერ ცესკოს საჯაროდ დატოვებას გამოეხმაურა თეა წულუკიანი. მშვიდობით ცესკო, შენთან ვბრუნდები შაშკინ. ჩანერგილის ისტორიიდან წერს ის საკუთარ Facebook გვერდზე. თბილისში არჩევნების შედეგებს მოქალაქეები და პოლიტიკური პარტიების მსხვერპლობით რამდენიმე დღეა უკვე აპროტესტებენ. ქართული ოცნების გამარჯვებას ოპოზიციური პარტიები არ იზიარებენ და პროტესტის ნიშნად პარლამენტში შესვლაზე უარს ამბობენ. დღეიდან პიკის საათებში ყველაზე ხალხმრავალ მეტროსადგურებში ბარკეთილი ახმეტელის თეატრი, დიდუბე და სადგურის მოედანი მგზავრთა ნაკადი რიგების მართვის მეშვეობით გაკონტროლდება. გადაწყვეტილების მიღებამდე ერთი კვირით ადრე დედაქალაქში გადატვირთული სატრანსპორტო კვანძების მართვასთან დაკავშირებით ჩვენ თბილისის მერიას მივმართეთ, თუმცა უწყება მაშინ პრობლემის არსებობას უარყოფდა. ხოლთის სიახლეები მოკლედ. არჩევნები პანდემიის პირობებში საქართველოს მსგავსად ამერიკის შეერთებულ შტატებში ჩატარდა. ქვეყანაში ხმების დათვა ჯერ არ დასრულებულა. საარჩევნო უბნების დახურვიდან მესამე დღეს ისევ უცნობია, ვინ გახდა ქვეყნის პრეზიდენტი. საბოლოო შედეგები რამდენიმე შტატზეა დამოკიდებული. ამომრჩეველთა ნაწილმა პანდემიის გამო არჩევანი წინასწარ, მათ შორის ფოსტის საშუალებით დააფიქსირა. ოფიციალური მონაცემებით 5 ნოემბერს ამერიკის შეერთებულ შტატებში კორონავირუსის ინფიცირების რეკორდული მაჩვენებელი 118319 შემთხვევა დადასტურდა. ჩინეთი დიდ ბრიტანეთთან, ბელგიასა და ფილიპინებთან საჰაერო მიმოსვლას კრძალავს. მიზეზი ამ ქვეყნებში კორონავირუსის შემთხვევების ზრდა. ინფორმაციას გარდიანი ავრცელებს. ოთხშაბათს ჩინეთის საელჩომ დიდ ბრიტანეთში განაცხადა, რომ ახლა ჩინეთის საზღვრები დაკეტილია დიდ ბრიტანეთიდან ჩამოსულთათვის, მათ შორის მოქმედი ვიზისა და ბინადრობის ნებართვის მქონე პირებისთვის. მსგავსი შინაარსის განცხადებები გააკეთა ბელგიასა და ფილიპინებშიც. Ამით თბილისის სტუდია დასრულდა, ნახვამდის. თქვენ წიგელოდებათ ხვალინდელი დღის ამინდის პროგნოზი, ჩვენ კი ამით გემშვიდობებით, ნახვამდის. Bugünlük bu kadar. Sabahın hava prognozu siz gözler. Sağ olun, salamat kalın.